ძველი ტელეფონი, ძველი ხმები, ძველი გემო, ძველი ფერი, ძველი სურნელი, ძველი ჰანგები და აწმყოზე მომართული ძველი რადიო. რადიო იმედის ეთერშია ძველი რადიო ნინო მეუნარგიასა და მიხეილ მიმინოშვილთან ერთად. ძველი რადიო. ძველი რადიო დაგებრუნდათ, გილოცავთ ბავშვთა საერთაშორისო დღეს. ჩვენი სტუმარია ეროვნული სასახლის ვოკალური წრის სახსასწელი პარიზის კლასიკური მუსიკალური დისციპლინების კონკურსზე მეორე ადგილზე გავიდა გულიკო თოფჩიშვილი. გულიკო, მადლობა გულიკო, რომ მოხედი და გილოცავ ამ ძალიან პრესტიჟულ პრიზის მიღებას და დღევანდელ დღესაც ნინოობასაც გილოცავ. მართალია გულიკო ხარ, მაგრამ ნინოობას გილოცავ. ყველა დღეა და ყველა დღესასწაულია, რა თქმა უნდა. და გულიკო, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დიდი წარმატება, როდესაც აი მსგავს კონკურსზე მეორე ადგილზე გახვალ, თუმცა ამ წარმატებას რაღაც თავის წინა პირობა აქვს, ხო? დიახ, რა თქმა უნდა. პირობა სასახლეა გრომოლდის, არის ეროვნული სასახლე, ყველას მივესალმებით. და იცი რა ვფიქრობ, რომ სანამ ჩვენ საუბარს დავიწყებ და გულიკო გვიამბობს თავის პედაგოგებზე, ამ თავის უკვე განვლილ გზაზე, თავის გამოცდილებაზე კონკურსზე, გვითხარი უპირველეს ყოვლისა, რომელი სიმღერით, რა სიმღერით, რა ნომრით იყავი წარდგენილი ამ კონკურსზე, შეგვისრულე და შემდეგ უკვე ვისა უფროთ. მე წარდგი ამ კონკურსზე ელა ფიჯერალდის Cry Me a River. ისაინდერ ამ კონკურსზეც ვისაუბრო, თუმცა მოდი უპრიანი იქნება ალბათ ჩვენი ნამღერი მოვისმინო ჩვენს და ჩვენ ამ სმენელს. თხოვთ ჩართოთ ფირი. You told me you were through with me, and now
you'll prove you do. Come on and cry, cry, cry me a river, cry me a river, 'cause I cried a river over you. If my pillow could talk, imagine what it would have said. Could be a river of tears I cried in bed. So you can cry me a river. Daddy, go ahead and cry me a river. 'Cause I cried. Bravo, bravo, bravo. Marcela, მოგესალმებით პირველ რიგში. ეროვნული სასახლისგან გილოცავთ ბავშვთა დაცვის დღეს. ჩვენთან მრავალფეროვანი აქტივობებით აღინიშნება ეს დღე და დღევანდელი დღეც არ არის გამონაკლისი და გელოდებით ჩვენთან და გილოცავთ. მე სასახლის აღსაზრდელია. არ მე და ეროვნული სასახლეს ძალიან დიდი მადლობა ესეთი გოგოსთვის. ყველას, ყველას თიკას მივესალმებით, ყველა აღსასდელებს და მართლა სასწაული გოგო ყოფილ ხარ. ძალიან შესანიშნავი იყო და რაც თავარია პროფესიონალურად დამღერი იყო და გულით მოვა. მოდი ხა შენისაუბრე, მიშა, მე ესეთ ემოციებში ვარ, მე მგონია. მოდი კონკურსზე ვისაუბროთ, ანუ რა კონკურსი, ზუსტი სახელწოდება არის პარიზის კლასიკური მუსიკალური, ნუ კლასიკური მუსიკალური ალბათ ახლა რაღაც ოპერიდან არია და რაღაც თუნდაც აი კონკურსები ამ კონკურსზე მე ვისაუბრებ. განვილ ზაზე ეროვნულ სასახლეზე, რა თქმა უნდა, შენს პედაგოგებზე და ასე შემდეგ. მართლა ჯერ შავეჭლების ქვეშ არა. კი, მე ისეთ ემოციებში ვარ, რომ ვერ მაყა. დიახ, ამ კონკურსის სახელი ქართულად ითარგმნება როგორც ახალი სახეები. დიახ და ეს იყო არამხოლოდ ვოკალური მიმართულებით, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტული. დიახ, ინსტრუმენტული მიმართულებითაც იყო და რამდენიმე განხრა იყო. მე მივიღე ჯაზის ხრივ მონაწილეობა და ამ ნომერის წარუსტექი და გავიდი მეორე ადგილზე. კი, ძალიან ხო და აი როგორ მოხდა კონკურსამდე, კონკურსამდე ალბათ ესეც არ იყო მარტივი გზა. კონკურსის შესახებ გავიგე მანანამასწავლისგან, შემთხვევით გავიგეთ ეს, ანუ უბრალოდ შემოთავაზება იყო. მანანამასწავლებელი გვარი? მანანა ბალამწაროშვილი. დიახ. და შემოთავაზება იყო ესეთი, ვწდიდი თუ არა ჯაზ, ამ კონკრეტულად ამ კონკურსისთვის, სადა ეს ჯაზი. და ვიფიქრე ახალი რამის დამინდა და გადაწყვიტე დათანხმებულიყავი და გამოვიდა ასე. რა ძალიან კარგი რამე გამომიდა. კი და თვითონ მონაწილე ბერ მონაწილე იყო. მაგის შესახებ ზოგადად ინფორმაცია არ მაქვს, მაგრამ ანუ თელი ანუ საერთაშორისო კონკურსი იყო და კი ბატონო, სავარაუდოდ ბევრი ქვეყანა მიიღებდა მონაწილეობას და მოდი აი ეს გულიკო ვოკალურ წრეზეც რო ვისაუბრო. ხო, აი კი. როგორ დაიწყე, როდის დაიწყე? როგორ მოხდი მანდ, როგორ მიხვდი რომ კარგად მღერი ხარ თუ კიპოვეს? კოვიდი როდესაც დამთავრდა და გამოვედით სახლებიდან, რამე ანუ რამეში ჩართვა მინდოდა და ჩემთვის გამოსავალი იყო სასახლე, ანუ წავაწყდი სოციალური მედიის საშუალებით და გადავწყვიტე რომ ვოკალურ წრეზე მევლო, რადგან ყოველთვის მაინტერესებდა ზოგადად სიმღერა და ვცადებედი. და ნამდვილად მიხარია რომ ვცადებედი, საუკეთესო მასწავლებელთან მოხდი. და დიახ, 3 წლის წინ დავიწყე მუსიკას. ხო, მაგრამ მანამდე? მანამდე სკოლის გუნდში მუღეროდი. ხო, ანუ პატარაობიდან უკვე. ხო, ეს არ იყო კოვიდის დროს რომ უცებ და უშოთ მოგაწვა და დაიწყეს ეს. ხო, გულიკო, სასახლეს დაბრუნებით, ზეგანა სანამ ეთერში შევიდოდით, ვთქვი რომ სასახლეში მე მაგალითად გრიშა მასწავლებელთანო დავდიოდი, გავაგზელე ტელევიზიაში მუშაობა და მოხდი ალბათ შენს ვოკალს გაყვები. დიახ. ან ჩემი ცხოვრების
ერთ-ერთი განურჩეველი ნაწილი იქნება და მთელი ცხოვრება გამყობა ეს გამოცდილებები და ეს ცოდნა, რაც აქ მაქვს მიღებული. ხო და აი რაც შეეხება ჯაზს, ხო, ზოგადად იმღე რო ჯაზი შეასრულო, ანუ ჯაზის მუსიკოსებს რაც შეეხება, ხო? ნუ აი გრანდები არიან და ხა მსოფლიოს ჩამოთვლას არ დავიწყებთ. თუმცა განახე, ჯაზს ალბათ ყავს, ეს ჩემი მოსაზრება არ არის, ზოგადად მუსიკის ექსპერტებიც ამას ამბობენ, რომ მართალია ესე უფრო ვიწრო და ნაკლები რაოდენობის მსმენელი, თუმცა რა ძალიან გემოვნებიანი მსმენელი, ხო მიშა, შენ რა სიტყვი? ხო და დღეს რამდენად პოპულარული აი შენ, ხო, შეასრულე და კიდევაც აიღე მეორე ადგილი ახალგაზრდებში ჯაზი და აი ამ მიმართულებით აპირებ თუ არა გაგრძელებას? საინტერესო კითხვა. გაგრძელებას დიახ, ხო აპირებ და აი ანუ ჯაზი შენია თუ არა, ანუ ეს, ანუ კი, იმიტომ რომ უფრო სხვა განხრა ვოკალური ხელოვნების გიზიდავს. სიმართლე გითხრათ, ჯაზმა მიმიტაცა, იმიტომ რომ აი ეს ზოგადად ექსპერიმენტი შეძგა და იმპროვიზაცია მისდევს ყველაზე მეტად ჯაზში, უფრო საინტერესო ხდის და უფრო სულიერი არის. და ახალგაზრდების დამოკიდებულებაც მსგავსია, ხო, ალბათ შენი თაობის. Ну, а ведь музыкита არის დაინტერესებული, რა თქმა უნდა, და ну, ახალგაზრდა შემსრულებლებსაც რომ ვისაუბროთ, ალბათ ერთმანეთში ხო კომუნიკაცია გაქვთ და ზოგადად რამდენად პოპულარულია ჯაზი. თქვენ ვიცით, რომ ჯაზი თქვენია, ხო, ეგრე გრამატიკა. და რამდენად პოპულარულია? რამდენად პოპულარულია ახალგაზრდებში? დღეს ახალგაზრდებში ჩემს წრეში არც ისე პოპულარულია, სიმართლე გითხრათ, უფრო სხვა ჟანრებისკენ არის. ხო, აი იმიტომ დავსვი ეს კითხვა. დიახ. მაგრამ ჯაზი უკტავია, მოდი ეს ხო. ხო, დღეს დავბრუნდები, იმიტომ თქვენ ამ ღერში განსა იგრძნობოდა ანუ პროფესიონალური მიდგომა, ანუ აშკარა ჩანს, რომ თქვენ პროფესიონალები გასავლიან და ანუ ერთი არ როდესაც ნუ სხვადასხვა განხრა ვოკალურ მიმართულებას, მაგრამ თავი არის აი როგორ გერა, როგორ გამოხატო, აი სულ თქო, არ ვიცი, აი რაღაც პროფესიონალური მომენტებია და აი ამაზეც რომ ვისაუბროთ. ანუ იქ ძირითადად რა რეპერტუარი გაქვთ ხოლმე როდესაც ვარჯიშობ? აა ზოგადად გამღერებით ვიწყებთ, ხურდებით და შემდეგ ერთ-ერთი საინტერესო მომენტი რაც არის პირადა ჩემთვის, ჯგუფი ვართ ბავშვებს და სხვა რომ ღერის, ანუ ვთქვათ მის შეცდომა არ მინდა თქვა, მაგრამ ანუ ზოგადად მის გადასწრებია თუ რა ვქვია. ანუ მაგასაც ვაკვირდებით მასწავლის ისე საინტერესო გვიხსნის გასაგებად და ძალიან პროფესიონალური მიდგება ამ ხრე და ხელი გოწყობა მოსწავლეთ. და ქალბატონ მანანა სამისთვის ძალიან დიდი მადლობა და ისევე ეროვნულ სასახლეს მინდა გადავხატოთ, ხო? და ზოგადად მომავალს როგორ ხედავ, ანუ მუსიკაში ხედავ შენს მომავალს? აუცილებლად ამ სამყაროში კი და ალბათ კონსერვატორიაში აპირებ ხმარებას. მუსიკა, ანუ მე დაინტერესებული ვარ ზოგადად ტექნიკური მხრითაც, აი მათემატიკა, ფიზიკა და ზოგადად ორი მიმართულებით ვაპირებ ყოფნას, არც მუსიკას არ დავკარგავ და არც ამ კენერი მათემატიკოს, ფიზიკოს, მუსიკოსი, გასასწორებელი. მე ვერც ვიცნობ მათემატიკოს, ფიზიკოს, რომელიც მუსიკას მიუბრუნდა და მე ელექტრონული ესე იმდენი საშუალებებია, რომ თვითონ ქნის მუსიკას და თვითონვე ასრულებს და თვითონვე უკეთებს არანჟირებას. ინსტრუმენტს თუფლობ რამეს? გიტარაზე ვცდილობ რომ დავიწყო სწავლა. ძალიან კარგი. და რა ჯაზის გარდა? ჯაზის გარდა? აი, ზოგადად მიყვარს სიმღერა. მიმართულა. ერთი უხერხული შეკითხვა, რამდენი წელი ახალ? 18. აუ, უფრო პატარა იყო, ხო? და აი სხვა მიმართულება? სხვა მიმართულება? ჯაში ხედა მარტო შენ თავს. ზოგადად მუსიკა მიყვარს და არა კონკრეტულად ვერ გამოვარჩიო მაინც. და რაც კარგია ალბათ, ხო? გულიკო, რა მაინტერესებს, აი როდესაც თქვენ ვოკალის გარდა აი ნოტების კითხვას, თვითონ მუსიკა ჰარმონიას თუ გადიხართ? ხო, ალბათ ეს თვითონ გაგიჩნდება შენ სურვილის გავსი რა მიცოდე ალბათ. თუ პროფესიონალ მუსიკოსობას აპირებ. დიახ, ნოტები არ ვიცი, თუმცა დავაპირებ რომ ვისაუბრო. ხო, იმიტომ ხო, ანუ ნოტები არ ვიცი. კი ბატონო. და თვითონ ანუ რომელმე ინსტრუმენტზე თუ უკრავ? გიტარაზე. გიტარაზე. ა, გიტარაზე, ხო. ხო, ან კიდევაც არის, მაგრამ ვცდილობ. ხო, ეს არის ნიჭი, ხო? ეხლა რეპერტუარი მარტო ჯაში რომ არ არის ნიჭიერი, ალბათ ჩვენ ფონოგრამა გვაქვს გამზადებული, იმიტომ ლაბარაგობს თავისუფლად. შემდეგ შემდეგ სიმღერა შესრულება ცოცხალი. ცოცხალი შესრულებით არის. იქნება შემდეგი სიმღერა რა იქნება, გულიკო? თბილისო, ხო? თბილისო.
თბილისო და ჩავთოთ. აბა ჯერ მომიმზადოთ. კი ბატონო. შეგიძლიათ. Sas rom tan da tan isperi eteba shori dan ga ismisarebis khma tendeba daigureba skhivebit filimsis igvetsa shemit Sodes pirateva Sionizet samde asitula Vedrevat Tamde niak satkmeli vinitsis Arverdevat shemit filisi Варус даги пицев, шен чемот вилисо. Симгэрит кефереби, дагули гамитва. Варус даги пицев, шен чемот вилисо. Гетквиром меушено. Sitzt letzter minda Sitzt tanda tanis peri Edeba Shori danga ismis arabis khma Tendeba Daigureba skhivebit filimsis Igvitsev shemit filisi Gejakhis tvilisuri Abidiliso Sulikhom netarebit Zetsashiga prinda Sikhwarus dagipitsel Shen shemot viliso Getwirom meushenot Sitsotskhletsar minda Kmeli vinitsis Igvitsevs shemit filisi Igvitsevs shemit filisi Natsvale shen
და მადლობა დედიკოს, აი ესეთი შვილისთვის დიდი მადლობა ეროვნულ სასახლეს გულიდან. აი ესეთი თბილი და აი ესეთი კარგი ნამდვილია საოცარია. კი ძალიან დიდი მადლობა და რამის თქმა ხო არ გინდა კიდე, რომ ესე არ მინდა წახვიდე. ა მე უთქვამდი და ხმის მადლობა, აი ვერ გამოხატავ უბრალოდ იმ მადლიერებას, რაც ეროვნულ სასახლეს მიმართ გამაჩნია, ძალიან დიდი დახმარება და ძალიან არ ვიცი, დიდი მადლობა ყველაფრისთვის. მადლობა შენ, მადლობა ეროვნულ სასახლეს, გულიკო თორჩიშვილი იყო ჩვენთან, წარმატებები და გელოდებით სიახლეებით. მადლობა აი ამ დღისთვის. მადლობა თქვენ. სულ ცოტა ხანში უკვე რუსა შენგელიასთან, ძველი თბილისის ისტორიებით, თბილისური ისტორიებით დაკიბრუნდებით.